ამ საკითხზე მსჯელობა დიდი ხანია მიმდინარეობს ამ ქუჩის მაცხოვრებლებს შორის. არიან როგორც ასე მომხრეები, ასევე არიან მოწინააღმდეგეები, თუმცა ვფიქრობ, რომ უმრავლესობა, რომლებიც ცხოვრობთ ამ ქუჩაზე, ვფიქრობთ, რომ მის სახელი აუცილებლად უნდა შეიცვალოს. არავის არ მიუმართავს ოფიციალურად, რომ სახელი შეგვიცვალეთო და არც რამე დიდი გამოსვლები არ ქონია. ანუ მოსახლეობის ნაწილი ფრთხილობს და შიშობს იმას, რომ შეიძლება ამან ბევრი პრობლემები შექმნეს საბუთებთან დაკავშირებით. ამიტომ მათთვის ეს დიდ სირთულეს წარმოადგენს და მიუხედავად იმისა, შეიძლება ეთანხმებოდეს, რომ ქუჩის სახელი შეიცვალოს, რო წარმოიდგენენ რა საბუთების შეცვლა და მთელი მისამართების გადანაცვლება მოუწევთ და საბუთების გამოცვლა მოუწევთ, ამის შემდეგ უკვე ურჩევნიათ, რომ ისევ ის იყოს, რაც არის.